ჩემი სახელია Sofiko Kikodze, ჩემთან ერთად ბაბუაჩემია Anzor Kikodze. ახლა არის 4:35 წუთი, 8 დეკემბერი 2013 წელი. ჩვენ ვიმყოფებით დიდ დიღომში, პეტრიძის 13A-ში, საძინებელ ოთახში. ბატონო Anzor, გთხოვთ აღწერეთ, როდის გაიგეთ სტალინის გარდაცვალების შესახებ, სად იყავით და რა მოხდა? სტალინი გარდაიცვალა, მაშინ ვიყავი მე-11 კლასში. ვსწავლობდი მოზურგეთის მაშინდელი მახარაის რაიონის სოფელ ბაღში. სტალინის გარდაცვალება შევიტყვეთ რადიოს საშუალებით, რომელიც სოფლის ცენტრში იყო გაკეთებული. ყველა ვიკრიბებოდით, ყველა მოსავლები ვიკრიბებოდით ამ რადიოს გარშემო, ჩვენთან ერთად იყო მთელი სოფლის მშრომელები. რა იგრძენით მაშინ? მაშინ ვიგრძენი, რომ თითქოს ყველაფერი გაჩერდა, გაფუჭდა, რომ ჩვენ დავიღუპეთ, ჩვენ არაფერი არ გვეშველებოდა, რომ ჩვენი საქმე და ყველაფერი წავიდოდა უკან, რომ ყველაფერში გვექნებოდა ჩავარდნები. მაშინ რას ფიქრობდით სტალინზე? მაშინ სტალინზე ფიქრობდი, რომ სტალინი იყო გენიოსი ადამიანი, ყოვლის შემძლე. ჩვენზე ზრუნვაში ატარებდა სულ დღე და ღამეს და იყო დიდი პატრიოტი, დიდი ქართველი. ახლა რას ფიქრობთ სტალინზე, რას ფიქრობთ მის ადგილზე ისტორიაში? ეხლა სტალინზე ფიქრობ, რომ სტალინმა თავისი ცხოვრება და თავისი დიქტატორული პერიოდი გადარა შეცდომებით, რომ მას ძალიან უხეში შეცდომები ჰქონდა დაშვებული, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი კარგი და სასახელო ამბავი გააკეთა. მისი ადგილი ნამდვილად არის ისტორიაში, იმიტომ რომ სტალინის გარეშე მე-20 საუკუნის ნამდვილად ვერ წარმოიდგენს და არავის არ შეუძლია მას გვერდი აუაროს. ზოგიერთი ისტორიკოსი ამას ფიქრობს დააკეთებს ასე და ზოგიერთი სახელმწიფოც კი, მაგრამ საერთო ჯამში ყოვლად შეუძლებელია ის სტალინის პერიოდი მე-20 საუკუნეში სტალინი არ ახსენოდა ის ისტორიაში ძალიან მას დიდი ადგილი უჭირავს ისტორიაში. დიდი მადლობა ბატონო Anzor, რომ მომეცით ინტერვიუ სტალინის შესახებ. ეს არის ჩვენი განაცხადი პროექტისთვის სტალინი. დიდი მადლობა.